ახალმა მემარჯვენეებმა საარჩევნო შტაბის ფორმირება დაასრულეს. ერთ კვირაში ისინი საზოგადოებას მაჟორიტარობის და მერობის კანდიდატებს გააცნობენ. თანხა, მედია და არბიტრი ამიმართულებით მამუკა კაციტაძე წინა საარჩევნო გარემოს არათანაბარს უწოდებს. პოლიტიკური ბლოკი უახლოეს დღეებში საზოგადოებას წინა საარჩევნო პროგრამასაც გააცნობს. მიცემთ კონკრეტულ ინსტრუქციებს შტაბებს, რათა ერთ კვირის განმავლობაში დასრულდეს აქაც დასრულდეს მაჟორიტარი კანდიდატების, მერებისა და გამგებლობის კანდიდატების შერჩევა და ბლოკის პროპორციული სიის შექმნა. ბუნებრივად ჩვენ მაისის შუა რიცხვებში უკვე შევიტანთ ყველა საოლქო კომისიაში შესაბამის კანდიდატებს, სწორედ შტაბების მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე და შემდეგ დავიწყებთ ესეთი კლასიკურ საარჩევნო კამპანიას. პრიორიტეტი ეს არის მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარება, ის რომ თითოეულ სოფელში, თითოეულ დასახლებულ პუნქტში ჩვენ შევძლოთ და გაუჩინოთ მოსახლეობას შესაძლებლობა, რომ თვითონ გამოიმუშაოს თანხა და არ შეთხოვოს დახმარების სახით ხელისუფლებას, გონდეს შესაძლებლობა თითოეულ დასახლებულ პუნქტს, რომ თვითონ მოაგვაროს ადგილობრივი ლოკალური პრობლემა, თქვა ჩაურევლად გამოიმუშაოს თითოეულმა დასახლებულმა მუნიციპალიტეტმა თავის შემოსავლების საფუძველზე შეძლოს და იცოცხლოს, იყოს სიცოცხლის უნარიანი და ჩვენ შევძლოთ, რომ თითოეულ სოფელში ასევე ქონდეს მცირე და საშუალო ბიზნესის გადამამუშავებელი პატარა ქარხნები.